მყარავდეთ დიდი იესო, მყარავდეთ დედა მარიამი, წმინდა გიორგი ძალა და წმინდა ნინო ჯვარი. დღეიდან კიდევ 100 წლის შემდეგ იყავდა მტრები ვერ მოგელიოთ. ჩვენ საიმედო დიდხანს გაცოცხლოს ღმერთმა დედა მიშა დიდხანს იცოცხლე შვილო იმედი ხარ ჩვენი საქართველოს. მიშა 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 შენ გამზნელ დედას ვერ აცვალე მე. იდება ბატონო მიშა შენ გამზნელს ვერ აცვალე. რამის ბავშვი სკოლა. ასე კომპიუტერები იყო წელს, ხო, მაგრამ ეგ იცი რა, მაგრამ სხვა ჯრები ალბათ გამოცემს სახო. ალბათ რომ გამოცე ბოდიში, გამოცე რამდენიმე ხალხმა შეაბარა სკოლაში. ერთი ყავს, ერთი მცირებული. ერთი ყავს? და რამდენი გავიდა? წელს უნდა წავახერხოთ, ბევრი გავიდეს უფრო და მეცავთ მოვამზადებთ, რომ მაქსიმალურად ბევრმა ხალხმა ჩააბაროს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჯერ ერთი ცალკე ის ქიმია ბიოლოგიას კიდე ხო ცალკე ხო ემატება, მაგრამ დანარჩენებიც ყველა რუსად დავით გავიდა ხო. რაც მეტი ხალხი გავა, მით უფრო მოვამზადებთ. მადლობთ, მადლობთ. რასაც გვიკეთებ ჩვენ. დიდი მადლობა. ეკატერინა. რა იმდენია გასაკეთებელი, მაგრამ ეს საავადმყოფო კარგია. ყველა სოციალურად დაუცველს აქვს სკოლის ერთი და ამ სია ფართოვდება და მეორე ყველა პენსიონერს, ესე იგი ოჯახ ყველა პენსიონერს იტანს შედის პოლისი უკვე სექტემბერში. პარლამენტში თქვენ მიიღეთ ხო? თქვენ გაქვთ პოლისი. ხო და პოლისი ვაფართოვებთ მომავალ წელს სწორედ. გაზღებით გავიკეთე შვილო, მე სიკვდილიდან დაუბრუნდი შეხ. ახლა? სად გაიკეთე? თბილისში გავიკეთე. თბილისში იმუშავა პოლისი. ხო და ეხლა ვაფართოვებთ თქვენ პოლისი. მიხარია გლოცავ ვინაც მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. როგორ ძადები? როგორ ახარ? ძალიან მიხარ მეც, როგორ ძადები? გამარჯობა, შენ რა შენ? როგორ ეს ხელმისაწვდომი იქნება აუცილებლად. მიშა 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 ოი რა ლამაზი ვიყაცი. ლამაზი. ახლა და როგორ დაგიწია რეცა? რა ქვია შენ? ძალიან ლამაზი გოგო. მადლობთ. სად გაიკეთე ოპერაცია? ოპერაცია გავიკეთე ფერომედში, ბატონ ბაკრი ბურჯანაძესთან და დიდი მადლობა. მოდის იყო ეგ? ერთი კვირის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პოლიცია ეხლა მთავარი ეხლა ვლაპარაკობთ, რომ ცოტა მეტი და მეტი წამლები უნდა ჩავთოთ შეგ. გაიხარეთ. როგორ ახარ ძმაო? რა შენ? გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ახარ? გამარჯობა. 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 რა, როგორ ახარ? რა შევით, რა შენ? როგორ მიხარია თქვენი ნახვა რა, რა შენ? დიდი ხანია მოვოდები? ვაიმე, დიდი მადლობა. წავიგებ ამას. როგორ წადი? გამარჯობა, როგორ ახარ? როგორ ახარ? გამარჯობა. როგორ ახარ? რა მაგარი ვიღაცა ხარ? გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. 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 რა ხარ გამარჯობა? ძალიან მიხარია თქვენ რა. პრეზიდენტო და გამარჯობა შენ და გამარჯობა, როგორ წადები? რა კაია, საერთოდ აქ რო გაიხსნა ცოტა უნდა გაცოცხლეს აქ რომ. თავარი ეხა ყველას მიუწვდებოდეს ხელი, ეგ არის თავარი. მაგრამ ამისთვის ეტყვილა ხო არ გაიხსნებოდა იმისთვისა რომ ხალხ ყველაზე მეტი ხალხი ეგ ცხოვრობს და ყველამ კარგად იცის რომ ხალხს უჭირს. ამიტომ ამ მიზანია რომ პოლიციებით მაქსიმალურად გადავფაროთ რომ ხალხს მიუწვდებოდეს. ტყუილა ხო არ დაიდგმებოდა. ნამდვილად ეგ. როგორ ახარ? ადრე როგორ ხდებოდა სირბილით? თბილისში და უღუღეთ შემთხვევაში ქუთაისში აქ რო ვარ უკვე მარტო ისაა რომ ღამის გათევა არ გიხდება სადღაც და საცოდავად და სახვეწრად და პირდაპირ აქვეა და რა თქმა უნდა და მთავარია ეხა პოლისები და რაღაცები გადავფაროთ რომ აქაც მივხვდებოდეს. ზესტაფონი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ადგილია ჩვენთვის ძალიან. თან ეხა როცა პარლამენტი განმოდის ქუთაისში ეს ნიშნავს რომ გამონდა გამოცოცხლეს საქაურობა ეს ძალიან ბიში და სადაც ეხა ვიწყებთ თერჯოლის მიმართულებით უკვე აქედან რომ პირდაპირ ზესტაფონის სამტრედია რომ საერთოდ ყველა მიმართულებით ადვილი იყოს მოძრაობა. ეხა მთავარია რომ ამას შექმნას ბევრი სამუშაო ადგილი რა, იმიტომ რომ პარლამენტი თავისთავად ნიშნავს ეკონომიკური აქტიურობის განმოტანასაც, რაც ასე რომ რამდენიც არ უნდა ილაპარაკო, არ გადმოვატანიებთ პარლამენტს, აუცილებლად უნდა გადმოვიტანოთ, რომ საქართველოს სჭირდება, აქ იმერეთ სჭირდება მნიშვნელოვანი ხელშეწყობა. ზესტაფონი მარტო ფერო ვერ იქნება, ბევრად მეტია გასაკეთებელი. და ეხლა დღეს სოფლის მეურნეობის ვაუჩერებს ვარიგებთ, ყველა ოჯახში მოოთხეთ. თუ ესე თუ მიწაზე დამუშავება არ შეგიძლიათ პირდაპირ მიხვიდეთ და განავროთ. და ვისაც მიწა აქვს, იმას შეუძლია რომ დაამუშავოს მაგით ტრაქტორით და სასუქით. პატარა, მაგრამ 30 ვარიანტი. რა ქვია შენ? პატარა აგაცე. მოვალე ხარ, აგა. ეხლა მთავარია მასწავლებლები გავიდნენ გამოცდებზე, რომ ჩვენ ბავშვებსაც ჰქონდეს უკეთესი განათლება. კი. ხო და უნდა უთხრათ, რომ მაქსიმალურად წავახარისხოთ ეს გამოცდები ჩავაბაროთ, რომ ხელფასები გაიზარდო რა. ბავშვებსაც უკეთესად ასწავლონ, ეს არის მთავარი. მაგრამ სკოლა ფუთ სკოლას ვადარებთ თვალყურს თელი ეს რომ კაია რომ დამთავრდეს. კაი. აუ. რამდენი წლის ხარ? რომელ სკოლაში ხარ? აქ ხო? ეგ ყველაზე კაი სკოლაა ზესტაფონში. მეშვიდე. და ყველაზე საუკეთესო ბავშვები სწავლობენ. ცუდად ერთად გადავიდეთ, ხო? Okay, you are what, staging here? Yes. Excellent. Yes, yes. Where, in which one? Zestaponi School number 5. Number 5. Are they good kids? Yes, they're excellent kids. These are my students. გასწავლეთ კარგად? და დამეგობრდეთ კიდევაც? აი ნახე ესე როგორ ხვდებიან ერთმანეთს. ამერიკელი მასწავლებელი და ქართველი მოსწავლე. You are from US, right? Yes, New York. New York, excellent. So. აი მოვიდე აბა რა ქვია? მაკო. რა როგორ სკოლაში? ნანაბასის. აი და რამდენი წლის? 7. ამ მაგარი გოგო. ზა. და ლამაზი და ჭკვიანი, ხო? სულ გახარებული. გამორჩ. ფილა, აბა მითხარ. გამორჩ. აგერა ვარ, გამორჩ, როგორ წადა? როგორ წადა? ვაი, მე ვარ. როგორ ახ? ხო ხარ? როგორ ახ? რა ტრები დაიხოთე. მასწავლებელი ვარდანი რომელ სკოლაში? მეოთხე საჯარო. შენ ჩაგეხუტო შენ იმა გაიხარე. ჯერ არ გააკეთე ხო თქვენ სკოლა? რემონტი არ არის ხო გაკეთებული? არის დედიკო ჩვენთან ინკლუზიური ცენტრია და ყველაფერი. იგი შექმნა. ხურავით ხო ყველაფერს აკეთებენ. დაწყებით. ასე მთავარი მასწავლებელი თქვენ. შენ და ჩემი დაწყებით მასწავლებელი ჩემი ყველაზე მთავარი მასწავლებელი. დედა. მაგარი ესე იგი ეს როგორი იყო რა თბილისში? ესეთ სამშობიარობია იყო რაღაცა თბილისში 1-2 ცალი. მახსოვს რომ საკრებულოში რო ვიყავით, მაშინ გავაკეთეთ ვაუჩერები უფასო მშობიარობის და ნუ მახსოვს რომ ნუ კი ხალხი მაგრა ისარგებლობ, მაგრამ კერძო კლინიკები იყო, რომ მე რა თქმა უნდა ამას არ იღებთ. და იქ იყო აი რაღაც 2000 ლარამდე, 3000 ლარამდე ჯერ კიდევ რომ 7-8 წლის წინ დამოსყობი და იქ ნაღდათ ამაზე უარეს პირობები იყო. და ეხლა ყველა რაიონში არის ისეთი, როგორც ადრე იყო მარტო მილიონერებისთვის. და ან გამდიდარი ოჯახების უბრალოდ შეძლებული. აი ხა ეს ხალხი რომელიც აქ ცხოვრობს, ჯერ კიდევ ძალიან ღარიბულად, მაგრამ აქ რო ჩაიდგა სამადღობა, ესე ხო უნდა დაიტვირთოს, ისევ ხალხი უნდა დაიტვირთოს, ხო? აი ეს გზა უნდა მოძებნოს, მაგრამ თანასწორობის მაგარ ეფექტს ქმნის, რომ მართლა ჯერ ერთი შორს აღარ მიდიხარ და მეორე ხა კლინიკა რომელიც ადრე იყო მხოლოდ ელიტური და მხოლოდ ძალიან ისეთი ხალხისთვის. დიდი მადლობა რომ მომძაით და კაი გამოვიდა.